ვინც ახლა შემოგვიერთდით, რაც შეეხება ჩვენს მთავარ თემას, პაციენტი ექიმის წინააღმდეგ 25 წლის ახალგაზრდა აივ ინფექციის დიაგნოზით სტომატოლოგს მისი პერსონალური ინფორმაციის გამჟღავნებაში ადანაშაულებს. პაციენტის თქმით, დიაგნოზი, რომელიც კონფიდენციალური უნდა ყოფილიყო ექიმმა მისი თანხმობის გარეშე, სხვა პირებთან გაამხილა. ინციდენტი რამდენიმე დღის წინ მოხდა, საქმეში საპატრულო პოლიციაც ჩაერთო. ახალგაზრდა ისენია ყველაფერს, როგორ ავრცელებდა ჩემს ინფორმაციას და როგორ მიწოდებდა შიციანს. 25 წლის გიორგი სტომატოლოგს კონფიდენციალური ინფორმაციის უკანონოდ გავრცელებაში ადანაშაულებს და მორალური ზიანის ანაზღაურებას მოითხოვს. გიორგი აივ ინფიცირებულია. რამდენიმე დღის წინ მან საცხოვრებელ სახლთან ახლოს ერთ-ერთ კლინიკაში სტომატოლოგიური პროცედურა ჩაიტარა. გიორგი ამბობს, რომ მისი დიაგნოზის შესახებ ექიმს ანკეტის შევსებისას უთხრა. რამდენიმე წუთში კი შეესწრო, როგორ საუბრობდა შიდსიან პაციენტზე სტომატოლოგი ტელეფონით. მისივე თქმით, ექიმს ამ ფაქტის გამო უსაყვედურა და კლინიკა დატოვა, თუმცა ამით ინციდენტი არ ამოწურულა. როდესაც მე ვსაუბრობდი ტელეფონით, შემოვიდა მეორე ზარი. პირველი, ვისაც ვსაუბრობდი, გაუთიშე და უნდა მიპასუხა ექიმისთვის. იძახოდი, რომ ანუ ვაგონებდი, რომ გაეცა ჩემთვის ხმა და გარკვეული პერიოდი რომ ხმას არავინ არ მცემდა და ვიგებდი როგორ საუბრობდნენ ჩემზე რომ ვიყავი შიციანი, როგორ მაყენებდნენ შეურაცხყოფას. გაბრაზებული დავბრუნდი კლინიკაში და გამოვიძახე საპატრულო პოლიცია. ძალიან ბევრი ადამიანი მოგუჩნდა ჩემს შესახებ, ყველამ გაიგო. მე უკვე არანაირი გზა არ დამჩენია და ვიცვლი საცხოვრებელ სახლს, რომ მე იქ აღარ მედგომება და უნდა გადავიდე საცხოვრებელთან. იმედის დილის გადამღები ჯგუფი გიორგის მიერ დასახელებულ კლინიკაში მივიდა. ექიმი, რომელსაც პაციენტი ინფორმაციის გაცემაში ადანაშაულებს, ადგილზე არ დაგუხდა. კლინიკის დირექტორმა კი განაცხადა, რომ კონფიდენციალური ინფორმაცია უცხო პირებზე არ გაუციათ. სტომატოლოგი ტელეფონით სამედიცინო იარაღების სტერილიზაციაზე პასუხისმგებელ თანამშრომელს ესაუბრებოდა, თუმცა პაციენტის ვინაობა მისთვის არ გაუმხელია. როცა მოისმინა ეს ტელეფონზე საუბარი, რომ ურეკავდა იმ პიროვნებას, ვინც სტერილიზაციაზე აგებს პასუხს, ეს თავად მოისმინა ტელეფონზე საუბარი და შემდეგ წამოვიდა უკვე შეტევაზე, რომ მოიყვანდა ტელევიზიას, მოიყვანდა იმათ არასამთავრობოებს ჩააყენებდა, გაიგო სხვა თანამშრომლებმაც გაიგეს და უკვე შემდეგ ხდება, რომ ისინიც ჩაერთვნენ ლაპარაკში. თორე ეს ჩვენ კი არ გვილაპარაკია, ანუ ამ პაციენტზე ეს უკვე თავისთავად მოხდა. ამ ინციდენტს შეესწრო ყველა. მოგვიანებით იმედის დილას თავად გიორგის მკურნალი სტომატოლოგიც დაუკავშირდა. ექიმი ამბობს, რომ მას ხელშეკრულება ავალდებულებს, რომ პაციენტის პრეტენზიის შესახებ კლინიკის ხელმძღვანელობას აცნობოს. ექიმი აქცენტს პაციენტის გამომწვევ ქცევაზე აკეთებს. კლინიკის ხელმძღვანელი ჩავაყენეს საქმის კურსში, მაგრამ არ გათქმულა მისი კონფიდენციალობა, არ თქმულა მისი სახელი და გვარი, არც ჩესტი, არც ასაკი. თქვენ არ იცით როგორ ამაყობდა, რომ მისი დიაგნოზიდან გამომდინარე მას სტომატოლოგიური კლინიკების სალონებიც კი არ ღებულობდნენ, როგორ ახურინებდა კლინიკებს. დაავადების შესახებ ინფორმაცია არის კონფიდენციალური და ეხება ნებისმიერ ფიზიკურ და იურიდიულ პირს, რომელსაც ეს ინფორმაცია გააჩნია. აივ დიაგნოზის შესახებ ინფორმაციის გავრცელების საკითხს აივ ინფექციის შესახებ და საექიმო საქმიანობის შესახებ კანონები არეგულირებს. კანონის მიხედვით ეს ინფორმაცია კონფიდენციალური უნდა იყოს, თუმცა არსებობს გამონაკლისი შემთხვევებიც. ინფორმაციის გამჟღავნება ხდება პაციენტის ინფორმირებული თანხმობის არსებობის შემთხვევაში და ასევე ამ კანონში არის საუბარი იმაზე, რომ კანონით გათვალისწინებულ სხვა შემთხვევებში. ეს სხვა შემთხვევები შეიძლება იყოს მაგალითად შემთხვევა, როდესაც მესამე პირის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ექმნება საფრთხე, ასევე სხვა ექიმისთვის ამ ინფორმაციის მიწოდება, როდესაც ეს ექიმიც, ვისაც ინფორმაციას აწვდის, მეორე ექიმი მონაწილეობს ამ პირისათვის სამედიცინო დახმარების აღმოჩენაში. მოდავე მხარეები საპატრულო პოლიციამ გამოკითხა. ახლა გიორგიმ უნდა დაამტკიცოს, რომ ექიმი შიციან პაციენტზე საუბრისას სწორედ მას გულისხმობდა. თუ ბრალდება დამტკიცდა კანონი ასეთ შემთხვევაში გაფრთხილებას ან საექიმო ლიცენზიის დროებით შეჩერებას ითვალისწინებს.
სამედიცინო ეთიკა და პაციენტის უფლებები თემაზე ჩვენ უკვე სტუმართან ერთად ვსაუბრობთ. შემოგვერთა მე გინეკოლოგი, სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ლექტორი ანა მემარნე, რომელიც ზუსტად სამედიცინო ეთიკის თემაზე კითხულობს ლექციებს და სწორედ მასთან ერთად გავშლით თემას, რომელიც სიუჟეტში დავიწყეთ. ანა, ორი პრობლემა გამოვყავთ, ორი მნიშვნელოვანი პრობლემა ამ თემიდან. ერთი არის, რომ პაციენტის ანონიმურობა დაირღვა, რაც წესით, ანუ კონფიდენციალური უნდა იყოს ეს ინფორმაცია თუ ის ინფიცირებულია და ასევე სანიტარული ნორმების დარღვევა გამოიკვეთა, ანუ ჩვენ მხოლოდ იმ შემთხვევაში ვაკეთებთ სტერილიზაციას, როდესაც ვიცით, რომ პაციენტი ინფიცირებულია, ეს წესით ასე არ უნდა იყოს. არ არის ეს ნამდვილად ესე. თუ პაციენტის სახელი და გვარი დაფიქსირდა ამ შემთხვევაში, რამაც გამოძიება მოხდა შესაბამისად უფრო ღრმად ჩაეძიონ, მაშინ ანონიმურობა დარღვეულია 100%. რაც შეეხება ეს უნდა დაამტკიცოს პაციენტმა. ეს უნდა დაამტკიცოს პაციენტმა და იმ პერსონალმა. დიახ, ანუ ეს უნდა დამტკიცდეს ესე რომ ვთქვათ ვიღაცამ თქვას რომ ჩემი სახელი და გვარი ახსენა, ესე არ ხდება. მეორე რაც შეეხება თვითონ ის უფრო მეტი პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რა თემაზეც მიდიოდა, რომ ვთქვათ პაციენტი აივინფიცირებულია, ან როგორც მოხდი მესიჯს უგზავნიდა იმას, რომ სტერილიზაციას მომხდარიყო განსაკუთრებით. ანუ ამიტომ დაასახელა მან ამ თუ ეს პრობლემა, მაშინ პრობლემაა თვითონ სტერილიზაციის და კლინიკის. უფრო გლობალურ პრობლემასთან გვაქვს საქმე. თუ ვთქვათ აივინფიცირებულია და ისე არ ხდება სტერილიზაცია კლინიკაში ყველა პაციენტის, მაშინ სხვა პაციენტებიც არიან რისკში საფრთხის ქვეშ რომ მოხდეს ინფიცირება და არა მხოლოდ ეს პაციენტი. და არ არის საქმე მხოლოდ აივინფექციებზე. მე პირადად როგორც პაციენტს მქონია ასეთი შემთხვევა და ნამდვილად არაერთი, როდესაც მივსვარ ექიმთან დიაგნოსტირებას და ამ ექიმს მოვუყვანია რომელიმე ცნობადი ადამიანის სახელი და გვარი და უთქვამს, რომ ჩემთან იცივი მკურნალობდა და სახელი და გვარი. მე ამ შემთხვევაში, როდესაც არ მესიამოვნება, ეს მithumetes არაფერს არ მაძლევს ის ადამიანი მკურნალობდა თუ არა. შემიძლია თუ არა სადმე ამის შესახებ განვაცხადო რომელიმე ორგანიზაციას მივაწოდო ეს ინფორმაცია, რომ მან მე კი არ ვინდო სასამართლოში, რის გამოც შეიძლება თავი შევიკავო. ამ კონკრეტულმა ორგანიზაციამ ან კომპანიამ გადაწყვიტეს როგორ უნდა მიუდგეს ამ საკითხს, გამოიკლიოს არსებული საქმე და შემდეგ უკვე მიმართოს სასამართლოს. ზოგადად ექიმს არანაირი უფლება არ აქვს პაციენტის სახელი და გვარი, ვინმესთან ახსენოს თუ არ აქვს უფლება პაციენტისგან აღებული. ზოგიერთი კლინიკა აქვს სპეციალური გარიგება ცნობად თან რომ რეკლამა გაუკეთოს. თუ ეს ის შემთხვევა თუ სარეკლამოდ ვიყენებთ სახელს და გვარს, ესეც შეთანხმებული უნდა იყოს იმ პიროვნებასთან. არა, ისე ექიმს არანაირი უფლება არ აქვს პაციენტის სახელი და გვარი სადმე ახსენოს. დიახ, ანა, თქვენ ახლა როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, ზუსტად აი ამ საკითხებზე კითხულობთ ლექციებს და თუ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რამდენად წვავედ დგას დღეს საერთოდ საქართველოში ეს სამედიცინო ეთიკა და პაციენტის უფლებები. რა უნდა ვიცოდე მე, მაშინ როდესაც ვირჩევ სამედიცინო დაწესებულებას და მათ ვანდობ ჩემს პირად ინფორმაციას და ჯანმრთელობას პირველ რიგში. პირადი ინფორმაცია ეს არის საკუთრება პაციენტის, არის ისტორია პაციენტის, რომელიც ეკუთვნის თვითონ ისტორია ეკუთვნის კლინიკას, მაგრამ ინფორმაცია რაც მასში წერია ეკუთვნის პაციენტს. პაციენტის გარეშე არ არის კანონით ისჯება, შესაბამისად დარღვევაა, დიახ. ინფორმაციის გავრცელება. თვითონ რო ამბობენ, რომ მეუღლემ დაურეკა შვილმა, არ შეიძლება თუნდაც მეუღლეს და პირველი რიგის ნათესავებს მივაწოდოთ პაციენტისგან უფლება, ხო? არანაირი. დიახ, ასევე ძალიან ხშირად ახლა მე მახსენდება და ალბათ ძალიან ბევრ ჩვენგანს ქონია ესეთი სიტუაცია და ძალიან გავღიზიანებულა, აი მქონია ის სურვილი, რომ ეს არ დავდგე ხა და გავიდე კაბინეტიდან, როდესაც შენ მიდიხარ რაღაც შენი პრობლემით, შენი ისტორიით და შენი დროა რეალურად, შეხვედი თქვათ ექიმთან კონსულტაციაზე და ამ დროს აი ქაოსია, შემოდის სხვა ექიმი, სხვა საქმით შემოყოფს თავს პაციენტი და აი მოვიტანე პასუხები. ამ დროს შენი როგორც პაციენტის უფლებები არ ირღვევა, როდესაც შენი განცდები გაქვს, ნერვიულობ მაინც და არის ხო ღელვასთან დაკავშირებული, როდესაც შენ ჯანმრთელობაზე ყვები თუნდაც იმ ექიმთან და ეს წყდება ეს დიალოგი. და ანალოგიურს დავამატებდი ზუსტად, ერთი არის რომ შემთხვევით შემოვიდა ექიმი და მეორე არის როდესაც შენი მკურნალი ექიმისთანაც მიხვედი, ეძახის თავის. ნახე ჩვენთან ვინ არის, ნახე შემოიხედე ვინ არის და ამ შემთხვევაში კონფიდენციალობა აბსოლუტურად გამორიცხულია, იმიტომ რომ როდესაც 20 ადამიანი ხედავს, ის 20 თავის 20 ოჯახში მოყვება და ასე ვრცელდება ქვეყანაში და არა მარტო ამ ქვეყანაში. ესეც დაუშვებელია და ეწინააღმდეგება ეთიკის ნორმებს. როცა მე პაციენტი მივდივარ ვიხთით ასე თანხას ჩემ იმ საათში, რასაც ქვია მიღების საათი.
პაციენტმა სრულიად უნდა დამითმოს მე დრო. უნდა იგრძნოს, რომ საგულდაგულოდ უსმენენ მას. იგრძნოს არა, ისე უნდა იყოს. ესე უნდა იყოს. პაციენტია მთავარი, იქ არანაირი უფლება არ აქვს ვინმე შემოვიდეს, ექთანი შემოაღებს უის რაღაცა. მაგრამ თუ თქვა თვითონ დაუძახა ექიმმა ახლა რაღაცა პროფესიული რჩევისთვის, თქვა მეორე ექიმს ამ შემთხვევაში რაღაც ერთობლივი გადაწყვეტილების მიღება საჭირო? იდეალურ შემთხვევაში, თქვა თუ ისეთი რაღაც მოხდა, რომ თქვა გადაუდებელი დახმარების ცენტრში თუ ვარ და თქვა დიდი გუნდი გვინდა რაღაც პრობლემა მოვაგვაროთ. წამებია გადამწყვეტი, იქ ყველა ექიმია, ნუ მაშინ ანუ პაციენტ ხდება ხოლმე, მაგრამ თუ კონსულტაციას ვიღებ და გაჩნია სიტუაციას ყველაფერი იმიდან გამომდინარე თუ როგორ ვისთან ვართ რა ექიმთან ვართ სპეციალობის. ანა, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, დიაგნოზი, როგორ ვაწოდებთ ჩვენ პაციენტს ამა თუ იმ დიაგნოზს. დიაგნოსტირება ცალკე თემა და ცალკე პრობლემაა კიდევ. ხანდახან არეუბნებიან. რა თქმა უნდა, არეუბნებიან პირადად პაციენტს. ხშირად ვაწყდებით, როცა ვთქვათ მძიმე დიაგნოზია და პირადად არეუბნებიან და ეუბნებიან მის ახლობელს და არა და რეალურად მე როგორც პაციენტს ამ დროს მაქვს სრული უფლება ვიცოდე პირველმა მე ჩემი დიაგნოზის შესახებ. ამ შემთხვევაში რა ასე ვთქვათ რა ეთიკის ფორმის დარღვევასთან გვაქვს საქმე. სრული ფორმა ეს პაციენტის უფლება რომ პაციენტმა უნდა იცოდეს პირველი და პაციენტმა უნდა გადაწყვიტოს ვის უთხრას. არის ესეთი სიტუაციები შეიძლება, იმიტომ რომ მედიცინა ისეთი სფეროა, რომ ზოგჯერ გამწარებული ადამიანი ყველა სოციოლოგიური ფენის წარმომადგენელთან გაქვს საქმე და ხდება ესეთი რაღაცები, თქვათ, რადგან იდეალურად არ ხდება როგორც ეთიკის ნორმებშია დაწერილი ან კანონებში. იცით როგორ ჯერ პაციენტს ვეუბნებით, უნდა თუ არა დიაგნოზი იცოდეს. ანუ ჯერ უნდა იდეალურ შემთხვევაში კითხო პაციენტს. აუცილებლად პაციენტი არის ექიმი ემსახურება პაციენტს. არის ასეთ შემთხვევაში არ უნდათ? არის თქვა არ უნდა რომ თქვა არის სიმსივნიანი პაციენტი შეიძლება ფიქრობს და შიშები აქვს იმის რომ თქვა აქვს რაიმე ტერმინალური დაავადება და არ უნდა რომ შედათ გაატაროს თქვა ცხოვრება დარჩენილი. თუ თქვა ეუბნებით, აი რა ფორმით უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ხანდახან ისეთი ფორმით ეუბნებიან, რომ შეიძლება ამან კიდევ უფრო გაცილებით ცუდ შედეგამდე მიიყვანოს, ვიდრე იმ დაავადებამ, რომლის დიაგნოზი დაისვა. ავი ესეთი ის იყო მითქმა, რომ თქვა ჯერ უნდა უთხრათ შვილს და მე პაციენტს, იმიტომ რომ ერთმა ექიმმა მოსულმა თქვა რომ პაციენტი გადახტა ფანჯრიდან და თავი მოიკლა. ხო და ესეთი რაღაც ნუ არ ვიცი ხა მე არ მინახავს ესეთ მოყოლილი ვიცი ან რეალური ფაქტი მე არ შევსწრები ვარ. როგორ ხდება პაციენტს ვეუბნებით უნდა თუ არა იცოდეს დიაგნოზი. მე ვეუბნებით რამდენი უნდა რომ იცოდეს ამი დიაგნოზის შესახებ. რა რაოდენობის რამდენად სრული ინფორმაცია ჭირდება. და პაციენტმა უნდა გადაწყვეტოს მე ეტყვის მეუღლეს, შვილს, თუ თავის ახლობელ ადამიანს. შეიძლება დაიტოვოს უფლება და ერთი არის ჩვენ გვქონდა საქართველოში ასეთი პრაქტიკა რომ არ ვეუბნებოდით პაციენტს და ვეუბნებოდით ოჯახის წევრს, მაგრამ ბოლო წლებში პირიქით შემოbrunდა და განსხვავებული პრაქტიკა დამკვიდრდა, როდესაც პირდაპირ ვეუბნებით პაციენტს რომ აი შენ გჭირს რაღაც მძიმე დიაგნოზის შემთხვევაში და ის აბსოლუტურად არ არის მზად ეს რაღაცა ხისტად ხშირ შემთხვევაში ექიმები ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ეუბნებიან პაციენტს ამ მძიმე დიაგნოზის შესახებ. ეს რამდენად სწორია და რა მომზადება უნდა გაიაროს ამისთვის ექიმას და პაციენტს? ეს ამას ქვია კომუნიკაცია სწორედ ვარ ქართულ ლექსიკაში უნარჩვევები ექიმის. ექიმობა რატო ითვლება ძნელი პროფესია? მარტო ცოდნა და გამოცდილება არ არის საკმარისი. უნდა ვიცოდეთ როგორც მიურჩიერთოთ პაციენტს, უნდა იმის უნარი შეგვწევდეს, რომ როცა პაციენტი ჩვენთან ოთახში შემოდის, გავარკვიოთ ის ემოციური სტატუსი. არის თუ არა მზადი და ნელ-ნელა ის გავაკეთოთ ეს რომ სავალალო მდგომარეობა არ მივიღოთ, რომ შეიძლება პაციენტი უფრო ისე დეპრესიაში ჩავარდეს, მე სხვა პრობლემები. რა დონეზე საქართველოში ეს ექიმების უნარჩვევები? აი სხვა ქვეყნებთან მიმართებით. გაიჩნია რომელ ქვეყანაში ვარ. ნუ რა თქმა უნდა განვითარებულ ქვეყნებს გულისხმობ. ჩვენი ქვეყანა არის განვითარებადი. საქართველოს განვითარებადი. ან ბევრი მუშაობა საჭირო და მაგრამ მეც თან მაინტერესებს ახლა ჩვენ აი საუბრობთ რომ როგორ უნდა იყოს რეალურად, მაგრამ აი ეს ყველაფერი სად არის, სად წერია რა კანონი იცავს თუ აი როგორ ეს უნდა ისწავლებოდეს და თვითონ სამწუხაროდ სისტემა მარტო მედიცინაში არა ზოგადად ეს არ არის თქვათ რაიმე ადამიანების დამსახურება უბრალოდ არა განათლების სისტემაა ეს. ანუ ეს ბევრი ხარვეზები აქვს, რასაც გვერდს ვერ აუვლით, არის ახლა პრობლემა გვაქვს.
შინაგანაწესის სახით, ანუ არსებობს ეს. როგორ ეს რეალურად იდეალურ შემთხვევაში უნივერსიტეტში უნდა ისწავლებოდეს. ისწავლებოდეს ერთი, მეორე მე ამას გავაკეთებ თუ არა და მესამე რომ არ გავაკეთო, აი ვერ მე მასწავლებს გადასარევმა ლექტორმა წამიკითხა ლექცია ვისწავლე მეც გადასარევად მაგრამ გავიდა წრე და დავივიწყე არ შევასრულე რამე ბერკეტი აქვს პაციენტს ჩემ წინააღმდეგ ანუ არ არსებობს ასე ვთქვათ დაწერილი რითაც მე თავს დავიცავ თუ თქვა შეუბრუნდები და დავადანაშაულებ ექიმს სამედიცინო ეთიკა და კანონები ეს ორი სხვადასხვა რაღაც არის კანონები არის დაწერილი დამტკიცებული სახელმწიფოს მიერ ფურცელზე და არის ნორმატივი არსებობს ეს ამას თუ მე ექიმი დავარღვევ ან ისეთ რაღაცას ჩავიდე რომ პაციენტს დავაზიანებ მივაყენებ ზიანს გაუარესებ ეთიკასთან დაკავშირებით ეს არ შედის აი ეს არის ცალკე შეიძლება ვთქვათ ლეგალურად ანუ კანონით გამართლებული იყოს მაგრამ წინააღმდეგობდეს ეთიკას აი იმიტომ არის სიტუაციები მედიცინაში სადაც აი იცით რა მინდა გითხრათ თუ არ არეგულირებს კანონი ნიშნავს იმას, რომ რეალურად სასამართლოში წყულა მივდივარ? იმიტომ რომ თუ კანონი არ მიცავს, სასამართლოში რა მინდა? ხომ ასეა? ესე გამოდის. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც პაციენტის, აი ჩვენი რეპორტაჟიდან, პაციენტის ანონიმურობა დაირღვა. დიახ. ამ შემთხვევაში თუ ეს დამტკიცოს ეს მე მგონი უფრო იურისტს უნდა ვკითხოთ მე ანუ რეალურად დარღვევა მაგრამ იურისტთან ერთად უფრო კომპეტენტად გაჩნი სიტუაციებს და გაჩნია რა როგორ დაირღვა წესით არანაირად არ არის მიღებული რომ დაირღვას კანონი მე პაციენტს უფლება არ მაქვს სამტკიცებს პაციენტი რეალურად და ნუ ნახოთ ალბათ გაირკვევა მაგრამ ძალიან მოკლედ გითხავთ ისე ჩვენ დიალოგის დასასრულს მოკლედ რომ პასუხოთ აქვე ჩვენმა პაციენტმა პირობითად გიორგიმ მოყვა ჩვენ სიუჟეტში რომ თავის ისტორია და თქვა რომ უბრალოდ ადამიანმა კლინიკის თანამშრომელმა ბოდიში არა პაციენტმა რომ ამ პაციენტს არ იღებდა სხვა არც ერთი კლინიკა და ძალიან გაუხარდა როდესაც მიიღო ამ კონკრეტულმა კლინიკამ. ესეც არის ხო გარკვეული რაღაც სტიგმა და ესეც არის ეთიკის ნორმების დარღვევა, ესეც არის არსებობს სტიგმა, მაგიტომაც თქვა. იმიტომ რომ ვერ აკეთებ კარგ დეზინფექციას, ამიტომ შეიძლება არ მიმიღო, იმიტომ შენ თავისი იმედი არ გაქვს. დეზინფექციის სტერილიზაციის ზოგადად ალბათ არასწორი ანუ არასაკმარისი ცოდნა. მაგაც მივდივარ განათლების პრობლემაა. განათლების პრობლემა. ინფორმაციის არ ქონდათ, ანუ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, როგორ რა საფრთხეებთან არის დაკავშირებული. და როგორ გადაიცემა აი ინფექცია, არანაირი, იმიტომ რომ თქვა პაციენტი რო იკეთებს აი ინფექციის ტესტს, დალუქული პაკეტი ეძლევა და ექიმს არა ვერ ნახულობს აწერია იქ. ანუ როდესაც ჩატარებულია ის დადებითია და უარყოფით ეს პაციენტმა უნდა კითხოს. ვთქვათ აი მშობერიც რო შემოდის, არ ყოფილა შემთხვევა რომ ვთქვათ პაციენტს არ ეთქვა მე არ მახსოვს აი გუშინაც მიკითხე ექიმებს რომ ვინმეს დაემალა. შეიძლება მალავს, მაგრამ ამ შემთხვევაში ვთქვათ პაციენტი არის აი ინფიცირებული და დამალა თავისი სტატუსი, რომ ნუ სტიგმა ეშინია, რომ ვთქვათ კლინიკამ არ მიიღოს ან რაღაცა. ამ დროს ექიმი რა შევა? ექიმი არის სხვადასხვა თავდაცვის საშუალებები, ექიმის ხელთათმანები არსებობს. როგორც წესით უნდა მუშაობდეს ის ყველასთან. მე ვიცი, არ ვიცი მისი სტატუსი, საიდადებითია, თუ არის უარყოფითი, თუ სხვა ინფექციური დაავადებები აქვს ამ შემთხვევაში. ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. სტერილიზაცია უნდა ხდებოდეს ისედაც ნებისმიერ შემთხვევაში. ვიცი თუ არა მისი სტატუსი და ასევე უნდა იყოს დაცული, რა თქმა უნდა, კონფიდენციალური. კონფიდენციალობა სტერილიზაციაც უნდა იყოს და ექიმიც დაცული უნდა იყოს, იმიტომ რომ ექიმები რისკ ჯგუფში არიან, რომ თქვათ ინფექციები ხდება ხანდახან შეიძლება დღეში მოგიწევს პაციენტის მიღება რაღაც ძალიან დიდი მადლობა უნდა გავიხსენოთ ის რაც გქონდა გადაცემის დასაწყისში პირველ ბლოკში არის დასაქმებულის უფლებების არ იყოს იმედი მაქვს რომ პაციენტის უფლებების დასაცავად სახელმწიფო შეიმუშავებს რაღაცა უფრო მყარ მექანიზმს ეს იქნება კანონში ცვლილებები თუ ასე შემდეგ არ ვიცი კომპეტენტური კანონმდებლები უფრო არიან რა თქმა უნდა შეგვიძლია მაინც მოვიძიოთ მაქსიმალური ინფორმაცია გქონდეს როდესაც მირჩევთ სამედიცინო დაწესებულებას მაინც სტატუსი გამოცდილება და ასე შემდეგ ალბათ ყველაფერი ერთად დიდი მადლობა სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ლექტორი ანა მემარნე იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით სამედიცინო ეთიკაზე და სანამ ცისფერი მთების